რამდგომარე ობად თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში. მედიკოსები ჰიგიენური ნორმების დარღვევასა და პაციენტებისთვის სათანადო სამკურნალო პირობების არარსებობას აპროტესტებენ. ვის საკუთრებაში ამჟამად ინფექციური პათოლოგიის შიცის და კლინიკური იმუნოლოგიის ერთადერთი ცენტრი და რა კორუფციულ გეგმაზე საუბრობს უფლებადამცველი სოფონიაურის სიუჟეტიდან შეიტყვეთ. ესკადრები ქალაქის ცენტრში არსებული ერთადერთ სამედიცინო დაწესებულებაშია გადაღებული, სადაც მძიმე ინფექციურ დაავადებებს მკურნალობენ. ქალაქის მთავარი ინფექციური პათოლოგიის შიცისა და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრი ბოლო წლებია ვირუსული დაავადების კერად თავად იქცა. ჰიგიენური ნორმების დაუცველობის გარდა დაწესებულების მედპერსონალს მძიმე ინფექციური დაავადებების მქონე პაციენტების მკურნალობა დღემდე ძველი ხელსაწყოებითა და აპარატებით უწევს. ეს ყველაფერი ეჭვს ბადებს, რომ არის ძალიან დიდ კორუფციულ გარიგებასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ არავინ არ ინტერესდება ეს საავადმყოფო არაკმაყოფილებს, არანაირ ნორმატივებს, სალიცენზიო პირობებს, არც ერთს არაკმაყოფილებს. უფლებადამცველი გიორგი მუხიგულაშვილი ჯანდაცვის სფეროში არსებულ კორუფციულ სქემაზე საუბრობს. ის ამბობს, რომ სამედიცინო დაწესებულებით, რომელიც არც ერთ სალიცენზიო ნორმატივს არაკმაყოფილებს, სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სააგენტო ამ დრომდე არ დაინტერესებულა. ერთი წლის წინ შემოწმდა ეს საავადმყოფო და არავინ არ შეამოწმა ხელმეორედ, მიუხედავად იმისა, რომ მისცეს გონივრული ვადა, რომ გამოესწორებინა აქ ვითარება, მაგრამ ხედავთ, რომ არაფერი არ არის გამოსწორებული, იგივენაირად არის დანგრეული შენობები, კედლები ენგრევათ, აქვთ კომუნისტების დროინდელი ეხოსკოპიის აპარატები, არაფერი წინსვლა არ განხორციელდა აქ და იგივე ტარიფები იგივე არის და მოქალაქეები ტყავდებიან იმის გულისხმობს, რომ კურნალობენ არასწორად აქ. დირექციას მიმართეთ კითხვით, რატომ ვერ უზრუნველყოფს საავადმყოფო სამკურნალო დაწესებულების შესაბამისი ნორმების უზრუნველყოფას. გაირკვა, რომ შენობა ფარმაცევტულმა კომპანიამ ავერსმა 2009 წელს აუქციონის წესით შეისყიდა. შემდეგ კი სახელმწიფომ ისევ დროებით იჯარით აიღო. დაწესებულებაზე პასუხისმგებლობას კი დღეს ორივე მხარე თავიდან ირიდებს. და ჩემს ექიმებს გვეზღუდება სამედიცინო საქმიანობა და ამ შეზღუდვის ავტორი არის ავერსი ფარმა, რომელიც არ გვაძლევს საშუალებას ჩვენ იჯარი დაკავებულ ტერიტორიაზე და ფართობებში მოახდინოთ ელემენტარული კოსმეტიკური რემონტების ჩატარება და შევძლოთ ნორმალური პირობებით მივიღოთ პაციენტები და მოვემსახუროთ მათ. ინფექციური საავადმყოფოს ექიმები დახმარებას სახელმწიფოს თხოვენ. იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება დაწესებულებას შესაბამის ფართობს დროულად არ გამოუყოფს, ექიმებს უმუშევრობა ქვეყანას კი ინფექციური საავადმყოფოს გარეშე დარჩენა ემუქრება.